ჩართესთან ჩემი მეგობრობა და თანამშრომლობა უკვე წლებს მოიცავს და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, იმიტომ რომ ერთის მხრივ მაკავშირებს ჩემს ბავშვობასთან, იმიტომ რომ მე თვითონაც ისეთი ოჯახიდან ვიყავი, რომ ინტერნეტთან ცდომა ნაკლებად მქონდა დასაწყისში და ეს რაღაც გარკვეულ პრობლემებს მიქმნიდა და მეორეს მხრივ ერთ-ერთი თანამშრომლობის ხერხი არის ტრენინგების ჩატარება მათი ბენეფიციარებისთვის. დღევანდელი დღე ძალიან ემოციური იყო, იმიტომ რომ შევხვდი გალელ ახალგაზრდებს, მათ ვესაუბრე პროფესიის არჩევაზე, კარიერის დაგეგმვაზე, ცოტათით შევეხეთ ტექნოლოგიებს, გალელ ახალგაზრდებთან შეხვედრა მაძლევს შესაძლებლობას, რომ გავიგო იმ ემოციების შესახებ, რომელსაც ადამიანები იმ ადგილას ატარებენ, სადაც რომ არა აფხაზეთის ომი, მეც ამ ოჯახის ნაწილი ვიქნებოდი. აი მართლა როგორ მიყვარს იცი იქაურობა, ხო ერთი დღე არ მიცხოვრია, მაგრამ აი რო გადავალ აი იმას რა ქვია, აი აბაშა რო დაიწყება, ჩემი გული სხვანაირად იწყებს ფეთქვას, აი ოღონდ მართლა. ოღონდ ვერ ვხსნი ვერაფრით. ეს მაინც მაქვს რა, ეს რაღაცა კუთვნილების შეგრძნება, რომ ჩემია და რაღაცა განსაკუთრებულია. მე ვფიქრობ, რომ დღეს ინტერნეტის ქონა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ადამიანისთვის, იმიტომ რომ ინტერნეტი არის წყარო იმ ინფორმაციის და იმ სიახლეების, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას განაპირობებს. ზოგჯერ ადამიანებს არ გვჯერა, რომ ჩვენი რაღაცა მცირედი ჩართულობით რაღაცაში და მცირედი ინვესტიციით შეგვიძლია, რომ ადამიანების ცხოვრება შევცვალოთ, მაგრამ ჩვენ ამის მაგალითებს ყოველდღიურად ნახულობთ ჩართეს დამსახურებით და ვხედავთ ადამიანებს, რომლებმაც აი მართლა ფრთები გაშალეს და ერთი ლეპტოპით და ზუსტად ერთი ინტერნეტთან კავშირით დაიწყო ეს ყველაფერი. მე ღრმად მწამს, რომ მცირედი ცვლის აბსოლუტურად ყველაფერს ადამიანის ცხოვრებაში და ამის ნათელი მაგალითი ვარ მე. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, რომ ჩართეს მხარდაჭერი გახდეთ. დებია ჩემი, აი ვერაფრით ვერ წამოვიყვანეთ აქეთ რა, ჩემი სახლი იძახის სულ და ეგეც ძალიან ის არის. ალბათ მაგიტომაც მაქვს ეს ემოციური ბმაც ესეთი, რომ აი ეს ბებო, რომ აი ესე ძალიან მიყვარს და მასთან მაკავშირებს, თუნდაც აქ რაღაცებს რომ ესენი საუბრობენ და რაღაცები და მათთან ურთიერთობა რომ მაქვს, აი თითქოს მისთვისაც რაღაცას ვაკეთებ თუ აი რაღაცა ეგეთი განცდა მაქვს რა, და ეგ ძალიან მაკავშირებს ემოციურად ამ ყველაფერთან.